აი ეს წერილი აი კარგად გადაიღე და აჩვენე რომ მაგათი გამოგზავნილია ჩვენ ხوار და გუწერია ამას ველოდეთ სამი კვირა და აი პასუხი გარეთ Kaspis agrarul bazarşi da sakmebulebi gare vaçrobis akırzalvas tzlebiya uşedegod itxoven. Movaçrebi amboben, rom sami kviris in bazris garet vaçrobis akırzalvis şesaxeb meriden tzerilits miğes. Tumca uşedegod riagireba amdrom diyar momxtara. Ez ganchxedeba amitani xelis moçerita xalxis mebaqoplobita, ro suqelas undo da gare vaçrobis akırzalvas da dakavşirebit mivaqitxet. Çavabaret kanselariyashi da pasuxi moguida ორ კვირაში რომ აგერ წაიკითხეთ გვაცნობეს რომ გარევაჭრობა იკრძალებოდა ორი კვირა დასტაბილურდა ჩამოდიოდნენ ვითომ აკონტროლებდნენ მაგრამ ისევ ისე დარჩა აქ არის სულმოსული უცხო ხალხი მარნეული გორი ხაშური სურამი მეტეხი სასირეთი სულ ვაჭრები ჩვენი ხალხი არავინ არ არიან გარეთა მარტო უბედური ხალხი ვინც ვიყავით ისევ შიგნით დავჭრა ბაზარი ცარიელია ეს ხალხია გარეთ გასული Arts gamgeoba aktsebs kuratobas arts direktsia da aravina khalkhis bedigvali aravisa ratqebs eseni shigni rogor shigni tigeben chekebs a ise garet tigeben da rashi shemovlenis khalkhi aravis chveni araferi ar arundat ro gaikon ra da sadamde rodemde es tserili qalbisabuti khuar ari kho ganikhila munitsipaliteba kho ganikhila gamgeoba rato arafes imas arashrobia reagireba sarakhtene mi arvici movaçreebi amboben garevaçrobis gamo agrarul bazarshi agaravin shedis matki პროდუქტი უფუჭდებათ, ხშირად ვერც პურის და ვერც ეგრეთ წოდებული ჩეკის ფულს ვერ აგროვებენ. დღეში 65 საკრი ეს იყო ნაგავში. ცოდო არ არის ამის პატრონი. ანუ პროდუქტი ფუჭდება ვერ რეალიზებას. აჰა, თქვენ თვალწინ არის. აი ხას რო გადაიღოთ სამსეა გენაცვა. ცოდო არ არის ხალხი. ჩეკის ფულს ვერ იხდიან და ნისიაზე წერენ გასო ჩეკსა. Ორი გლეხია დანარჩენი ქარელი გინდა ხაშური გინდა გორი გინდა აქ არიან ვაჭრები თავისუფლობა არის რა მოხმარება უნდა ან გამგეობამ უნდა მიეხმაროს ან პოლიციამ უნდა მიეხმაროს რომ არიყოს გარე ვაჭრობა რატოს ყველგან არ არის გარე ვაჭრობა და აქ არის აჰა ბატონო ნახე ადგილებს მეტი რა ყო ხო არის ადგილები სამყო ეხა წეი შევჭილებთ ესე რაღაცა გავაკეთოთ ვივაჭროთ ჩილო მარა ვი აღარ შეგვიძლია დაუბედით ოჯახებს ვინახავ ჩილო ამ ხელა ქალი ბარ არავინ არ ამყავს შემნახავ შვილი ცუდათ არის სამი შვილი შვილი მყავ ვინ რა უნდა მომიტანო სახში რომ დავჯდი არ შემილია მარა დავდივა და არაფერს არ ვაკეთებ ჩილო ტყილა მარტო გადაიხადე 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 სულ ყრით ყველაფერს შვილო ლება ფუჭდება გუშინ მთელი მწვანი შუგა გლეხები რას გვიშლია შვილო დილით მოვლენ ატამი მოაქ ორივე და მანქანები გაიცო ქარელი ეს რა მაგარი ბაზარი და უპატრონო ქვეყანა ქონია თუ არავინ არ მოდის არ აგუპატრონობს ესე შეიძლება კონკან მიდის ჩვენი ზარალი იმის საშუალება მაინც მოგცე რომ ყველაფერი ისახნა თორე ადგილს არ ხედავ თქვენ თვალთ არის საკმარისი რაც კასპის რაიონის გლეხები დაეტევია აქ ყველა შემოსვლელი არ არის ვაჭარი აბა გიჟი აქ შემოვიდე სიმა მოიტანა მანქანა უნდა დაცალოს წავიდეს. Ну ჩვენ ვართა ეს უბედურათა რა. ხანსეს ხით გამოგვაქვს, ხანივით გამოგვაქვს, ხანივით გამოგვაქვს. ეხლა ჩვენი ბაზარი ყველანაირი თაკმაყოფილი მთელი მასა. იქ რაღაც ყურადღება მოგვაქვს სახალმა გუბერნიამ ადენი და დაგვეხმარო. Ну ჩვენ ცოდოთ და დავკეტავთ ბაზარს, ვიღაცუსავ წავალოთ. სახში რო პურს ვერ წაიღებ და იმას ვერ წაიღებ და ბანკის ვალები და თასნაირი პრობლემიანი ხალხი მუშაობთ აქა. ჩვენ ხო ცოდოართ არა. მოვაჭრები ბაზრის ირგვლივ ანტისანიტარიაზეც საუბრობენ, სადაც პირდაპირ მიწიდან რძის პროდუქტების რეალიზება ხდება. შეიძლება ყოველ და ის გარეთ იყიდებოდეს მაწონი და ესეთი რაღაცეები. არ ვიცი რომ ესეთი უყურადღებობა არსად არ არის, არსად არ არის, აცეთ რაიონში. აი შემოწმება სასუსტო რომ მოდის გარეთ არ გვესახმება. და ჩვენ რა გქნა, მარტო ჩვენთან არ, მაცივარში უნდა იყოს, გარეთან აგავში უნდა იყოს. აქ არის და საქართველოს სანაგვია ხარ საქართველოს აგრარულ ბაზარში დასაქმებულების პრობლემებთან დაკავშირებით კასპის მერიას მიუმართეთ, თუმცა მათ მოსახლეობის პრობლემები და კითხვები უპასუხოდ დატოვეს. თრიალეთის ზარებს არც ზედამხედველობის სამსახურში უპასუხეს.